26 თებერვლიდან 4 მარტის ჩათვლით ბათუმი მულტიკულტურის კვირეულს გეგმავს, მას მიზნობს დაგეგმილი აქტივობების კვირეულის მიზნების, ასევე მონაწილეების და სხვა საინტერესო ამბების შესახებ ჩვენ ქეთია დეიშვილი თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის წარმომადგენელი გვესაუბრება. ქეთი, ახლა ჩვენთან სტუდიაში იმყოფება სტუმრად. ქეთი, მოგესალმებით. გამარჯობა. თარიღები დავაანონსეთ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ უფრო მეტი ინფორმაცია შენ გაველოდებით, ბუნებრივია. მეტი დეტალები მაინტერესებს. რას ნიშნავს და რას გულისხმობს მულტიკულტურის კვირეული, ვინ იქნება მონაწილე ამ კვირეულის ფარგლებში და როგორც ვთქვით, თავისუფალი სივრცე იქნება სხვადასხვა კულტურის გადაკვეთის წერტილი და ესეც მნიშვნელოვანია, რომ გითხრათ, რომელი კულტურის ნახვა და უკეთ გაცნობა იქნება შესაძლებელი ამ კვირეულის ფარგლებში. ორივე და სიტყვით გეტყვით პროექტის შესახებ თუ შეიძლება. პროექტი მულტიკულტურული ინტეგრაცია აჭარაში უკვე 1 წელია მიმდინარეობს. და სწორედ თებერვლის ბოლოს თავდება ჩვენი პროექტი. პროექტის დაბოლოება, ასე ვთქვათ, ფინალი გვინდოდა, რომ ესეთ კვირეულ სახით ყოფილიყო და შეჯამება ყოფილიყო ჩვენი პროექტის. პროექტის გამომდინარე ჩვენ აღმოაჩინეთ, აი ესე შემიძლია ვთქვა, რომ აღმოაჩინეთ დამწყები მხატვარი ოლგა კოროტკიხი, უკრაინელი დიასპორის წარმომადგენელი, რომელიც წლების განმავლობაში იყო მასწავლებელი ხატვის, თუმცა არასოდეს არ ოფიქრია თავის პირად გამოფენაზე და ვთქვა, ნამუშევრები რომ შეესრულებინა. ერთ-ერთი კედელი ჩვენ მოვახატინეთ მას ქედის მუნიციპალიტეტში, სტრიტ არტის ფარგლებში და მან ეს ესკიზი შეასრულა ფანტასტიურად. კედელი, ანუ ნახატი ემსახურებოდა უკრაინელისა და ქართველი ადამიანების თანამეგობრობას. იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა ეს აი ამ ნახატმა, როგორც ქედის მოსახლეობის და ზოგადად ჩვენი პროექტის ფარგლებში ნებისმიერ ბენეფიციარისთვის, გადაწყვეტეთ რომ ოლგასთვის გაგვეკეთებინა ასე თქვა გამოფენა და ოლგასთან ერთად ასევე ფოტოგრაფი ელიზავეტას გამოფენას გავაკეთეთ და გუშინ გაიხსნა ეს გამოფენა 26 თებერვალს თავისუფალ სივრცეში. დანარჩენ კვირაში შეხარად შეხება მოგახსენებთ, რომ დღეიდან მაგალითად თუ თავისუფალ სივრცეში მიბზანდებით ანუ ბისმერი ადამიან 8 საათზე თქვენ მოგემსახურებათ. თქვენ მოგემსახურებათ სომხური დიასპორის პრეზიდენტი არტურ ოგანესიანი და ყოველი დღე ესეთი მთელი კვირის განმავლობაში 4 მარტამდე იქნება სხვადასხვა დიასპორის წარმომადგენლები. ესენი არიან მაგალითად სომხური დიასპორა, გერმანული დიასპორა, ბერძნული დიასპორა, უკრაინული დიასპორა და ასევე მინდა დავამატო აფხაზური თემის ერთ-ერთი დამფუძნებელი ორგანიზაცია აფხაზური თემი აჭარაში, ერთ-ერთი დამფუძნებელი ნატალია ლასკა. კი ბატონო, ასე რომ ესეთი მრავალფეროვანი. კეთ საინტერესო ერთი არის გამოფენები და გეგმული ღონისძიებები, გარდა ამისა უშუალო კომუნიკაციის საშუალებად თუ იქნება შესაძლებელი თავად ავტორებთან და კიდევ რა სახის აქტივობები იქნება გარდა ამისა. კი, რა თქმა უნდა, ორი თქვა გამოფენის ავტორი ოლგაც და ელიზაბეტაც იქნება მოხალისე მიმტანი 3 მარტს და 4 მარტს. ასევე იქ მის სტუმრებს შეუძლიათ ერთი კვირის განმავლობაში დაათვალიერონ ამ ადამიანის ნიჭიერი ადამიანების თქვა გამოფენა და თან მათ მოემსახურონ მოხალისე მიმტანის სტატუსით ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები. აქ ერთი კიდე ერთი მთავარი დეტალია, რაზეც ხაზი მინდა გავუსვა, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაცია ძალიან ბევრჯერ ქონია საქველმოქმედო ტიპის, თქვა, ღონისძიება, აქტივობა, სადაც მაგალითად ძალიან ბევრ ადამიანს ეს სოციალური პასუხისმგებლობის გაგებას უჭირთ და გააზრებას. ამიტომ მიგვაჩნია, რომ სწორედ აი ამ კუთხითაც გაძლიერება, აი ამ მიმართულებით სოციალური პასუხისმგებლობის გაზრდითაც ძალიან მნიშვნელოვანია თუ დიასპორებსაც ჩავრთავთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ადამიანები ამ ქალაქის ცხოვრებლი არიან და ჩვენთან ერთად, თქვა, ცხოვრობენ და აშენებენ ამ ქვეყანას. ამიტომ ხო, ეს არის ერთ-ერთი კიდე მთავარი მიმართულება. კეთი, აღნიშნე რომ პროექტის ასე ვთქვათ შემოჯამებელი კვირეული იქნება და ზუსტად ამ პროექტის ფარგლებში როგორც ვთქვით ბევრი სხვადასხვა ტიპის აქტივობა განხორციელდა და ამ ერთი წლის განმავლობაში ამ მაძეც რომ ვისაუბროთ ერთ-ერთი მათგანია მაგალითად ბენდი მუსიკალური ჯგუფი ერთად რომელიც ასევე ემსახურება ზუსტად იმას რომ მულტიკულტურული მუსიკალური პროგრამა შესთავაზოს თავის მსმენელს. საინტერესოა რისი თქმა მოხერხდა აი ამ პროექტის ფარგლებში მუსიკის საშუალებით და რა მესიჯები, რა გზავნილები მიგაქვთ იმ აუდიტორიამდე, რომელსაც ხშირად ხვდებით, როგორც ვიცი, რეგიონის ფარგლებში, ბევრ სხვადასხვა სოფელში, მუნიციპალიტეტში ხართ ნამყოფი. კი, ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა განვახორციათ აი ამ პროექტში. ეს არის მულტიკულტურული ბენდის შექმნა, რაც იდეაში მდგომარეობს იმაში, რომ ყველა წევრი არის ეთნიკურად განსხვავებული წარმომავლობის, მაგალითად ხავს ლაზი, აფხაზი, სომეხი, ებრაელი და რა თქმა უნდა ქართველებიც. აქ არის ერთი
მთავარ დეტალი აღსანიშნავი ის, რომ მაგალითად მულტიკულტურული ბენდი სახელწოდებით ერთად წევრები არიან პროფესიონალური მუსიკოსები, თუმცა არის დამწყები მუსიკოსები, მაგალითად ებრაელი სოლისტი კოსნინა მგელაძე, რომელმაც თავიდან დაიწყო თქვა თავისი კარიერა, ესე ვთქვა, და ერთი წლის განმავლობაში ეს ადამიანი იყო მოხალისედ, ვთქვა, და რა თქმა უნდა დიდი გამოცდილება მიიღო მან. რაც შეეხება აქტივობებს, ამ ადამიანებს შექმნეს კომპოზიციები, დაახლოებით 9-საათიანი კომპოზიციები, სადაც გაერთიანებული არის ამ 9-საათში ყველა ეთნიკური უმცირესობის დამახასიათებელი მუსიკალური ხანგები. სწორედ აი ეს ქმნის აი ამ მუსიკალური ნომრის მრავალფეროვნებას. კი, აი თქვენ თუ მოუსმენთ ამ 9-საათიან მუსიკალურ კომპოზიციას, თქვენი გაიგონეთ ბრავალჟამიერის რაღაცა დეტალებსაც, ასევე სომხური, გერმანული, ებრაული, ყველა, თქვათ, ქვეყნის რაღაცა დამახასიათებელი ატრიბუტია, თქვათ, აი ერთ კომპოზიციაში გაერთიანებული. ასევე მინდა თქვა, რომ ბენდმა დაახლოებით არა, ზუსტად 10 გასვლა გააკეთა 5 მუნიციპალიტეტში, ყველა მუნიციპალიტეტში, ეს არის ხულო. კი, რა თქმა უნდა, სხვათაშორის იყო მაგათ ისეთი რეპლიკების, რომ მაგა ვერ გაიგეს, ანუ იმიტომ ეს იყო მიქსი, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა მუსიკის, ხო? მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანს მოწონდა და შესაძაც ვეუბნებოდით იქ მანამდე იყო მიმოხილვა, ვთქვათ, აი ამ დიასპორების შესახებ და ყოველას უყურდა, რომ გერმანული დიასპორა არსებობს საერთოდ საქართველოში. ხო, ანუ ამის მიმოხილვაც ჰქონდა ჩვენ, სანამ ბენდი დაიწყებდა თავის კომპოზიციას, მანამდე ჰქონდა, ვთქვათ, დიასპორების შესახებ ინფორმაცია. ძალიან საინტერესოა ასევე აუცილებლად ვისაუბროთ ტოლერანტთა კლუბის შესახებ, ესეც ერთ-ერთი თქვენი გაერთიანება, რომელიც რეგიონის ფარგლებში სხვადასხვა ახალგაზრდას აძლევს საშუალებას და არა მხოლოდ, რომ საკუთარი ეთნოსის და კულტურის შესახებ სხვა დანიშნ ახალგაზრდებს დაუზიაროს საკუთარი ისტორია და ასე შემდეგ. საინტერესოა ამ კლუბის არსებობის პერიოდში რა ტიპის ღონისძიებები ჩაატარა, ძირითადად რომელს გამოკვეთდი და რას ემსახურება ზოგადად ეს კლუბი, ამ კლუბის იდეა. კლუბი დაახლოებით 2 წელია უკვე მიმდინარეობს, სახელწოდებით ტოლერანტთა კლუბი, სადაც მთავარი ამბავი არის ტოლერანტული გარემოს ჩამოყალიბება. დაახლოებით 45 მოხალისე უკავს აი ამ კლუბში გაერთიანებული, არიან როგორც ქართველები, ასევე ეთნიკურად სხვადასხვა ჯგუფები, უკავს სომხები, ბერძნები, რუსები, უკრაინელები და ასე შემდეგ. და კითხვას გავცე პირდაპირ პასუხს, დაახლოებით 55 ტრენინგი განახორციელა ამ მოხალისეებმა ერთი წლის განმავლობაში, 55 ტრენინგი და სასწავლო ვიზიტი. სასწავლო ვიზიტი ქონდა როგორც საკონსტიტუციო სასამართლოში, ასევე აჭარის ტელევიზიაში, ასევე მეჩეთები ნახეს ამ ახალგაზრდებმა და ანუ სხვადასხვა ტიპის თქვათ ორგანიზაციებში მიყავდა ეს ადამიანები, ჩვენი მოხალისეები და გებულობდნენ ინფორმაციას მათთვის საინტერესო თქვათ ფაქტებზე. და კიდე მინდა თქვა ის, რომ ამ ბავშვების წყალობით, თქვათ, როგორც ფესტივალი განვახორციათ, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა ჩვენი მოხალისეები, ასევე საჯარო აქციები და სტრიტარტშიც მიიღეს მონაწილეობა ჩვენმა მოხალისეებმა. კეთი საინტერესოა აი კლუბის ფარგლებში, რომ ვისაუბროთ და აი ამ ტრენინგების ფარგლებში, თუნდაც რა გამოიკვეთა, შეცვლილია თუ არა მაგალითად მიმღებლობა, დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, ახალგაზრდების მიმართ, შეინიშნება თუ არა თქვათ ისევ და ისევ სხვადასხვა სახის სტერეოტიპი კონკრეტული ეთნიკური უმცირესობების მიმართ, თუ აღარ არის თქვათ ეს ბარიერი და გვაქვს მაგალითად გაცილებით უკეთესი შედეგი ვიდრე მაშინ, როდესაც იწყებდით თუნდაც ამ პროექტის განხორციელებას. რა იცვლება და რა რჩება დღემდე გამოწვევად? ხო, ანუ რაღაცები შეიცვალა, მაგრამ თუმცა პრობლემა ისევ რჩება. ჩვენ აი ამ თქვა ტრენინგების ფარგლებში ქონდა ტრენინგები ასევე ბათუმის საჯარო სკოლებში, სხვათაშორის ძალიან თქვა პრესტიჟულ სკოლებში, ესე რომ თქვა ბრჭყალებში. თუმცა ზუსტად აი ესეთ პრესტიჟულ სკოლებში შეინიშნება ხოლმე რაღაცა სტერეოტიპული თქვა განწყობები, ვიდრე თქვა მაღალმთიან აჭარში, იმიტომ რომ მაღალმთიან აჭარს აი ეს პრობლემა არ აქვს, ზოგადად ეს მიმღებლობის პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ ნუ არც არია, ხო? თუმცა აი ხა მაგალითად ბათუმის საჯარო სკოლებში რაღაცა ჯგუფს ხა არ მინდა რომ თქვა გამოვყო, მაგრამ ესე თქვა რაღაცა ჯგუფისთვის არის მიმღებლობა, მიიღებენ თქვათ იმ ადამიანებს, მაგრამ კონკრეტულ ადამიანებს რაღაცა სხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებს არა. და კითხვა როცა დასვამთ, რომ აი რატომ არა, ის თუ მიიღე, ეს რატომ არა? ნუ ამაზე რა თქმა უნდა პასუხი აქვს უკვე ძალიან ესეთ უარყოფითი და ზოგჯერ ფიქრობ როგორ შეიძლება შეიცვალოს ეს. ხო, ეს არის ძალიან კი, ანუ ჩვენთან რაც შესაძლოა მოდიან მოხალისეები
არ არიან ტოლერანტები, ნამდვილად არ არიან და ვცდილობთ აი ზუსტად აი ამ ტრენინგებით და სხვადასხვა სასწავლო ვიზიტების ფარგლებში ამ ადამიანებს ვთქვათ დავანახოთ ვთქვათ კარგი ფასეულობები და ვთქვათ ის რომ მაგალითად ეს სტერეოტიპებია და იქ უნდა დაინიშნოს. ყველაზე მაგლა ჰუმანურობა. კი, რა თქმა უნდა. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ ჩვენ ყველამ წარმატებები გვუსურვოთ ამ კურსულს, რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით, როგორც წინა ჰეშტეგზე ვისაუბრეთ, დავესწროთ მონაწილეობა მივიღოთ. სხვადასხვა საქმეში შევაჯამებინოთ, რას ველოდებით ამ კურსულისგან, არა მხოლოდ ვთქვათ აი ამ კონკრეტული თარიღების ფარგლებში, არამედ უფრო გრძელვადიანი პერსპექტივითაც და შეიძლება თუ არა სხვა სახის გაგრძელებაც ვიპოვოთ უკვე აი ამ პროექტის შემდეგ. კი, მოკლედ თვის ბოლოს ჩვენ ჩვენს Facebook-ის გვერდზე თავისუფალ ჟურნალისტთა სახლზე გამოვაქვეყნებთ ასე ვთქვათ ერთწლიან ანგარიშს და შეუძლებლობის მიერ ადამიანებს ნახოს თუ რა გავაკეთეთ ამ პროექტის ფარგლებში ერთი წლის განმავლობაში. ჩვენ ასე საპროექტო განაცხადი გვაქვს შეტანილი გაგრძელებაზე პროექტის, რომლის მთავარი ბენეფიციარები იქნებიან ბოშები. ჯერჯერობით პასუხს ველოდებით, თუმცა თუ გავიდა გვპირდებით, რომ ძალიან საინტერესო პროექტი იქნება, იმიტომ რომ ბოშებთან მე მგონი აჭარაში ბათუმში კონკრეტულად არავის არცეთ ორგანიზაციას არ უმუშავია, ამიტომ თვლი რომ ძალიან საჭირო და წინ გადადგმულნაბიჯ იქნება ეს მათ. ველოდებით მაშინ პასუხსაც ამ პროექტის შესახებ. ქეთი ადეიშვილი თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის წარმომადგენელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ქეთის მშვიდობებით და ბოლო ჰეშტეგზე უნდა ვისაუბროთ. ქეთი, კარგად მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის.